რომ ჩემ თავს თვლი მებრძოლ წარმატებულ ადამიანად. რომელიც ბადრისთან ერთად და თავის თანაგუნდელებთან ერთად აღწევდა წარმატებას ბევრი დამარცხების შედეგად. ვიმე მარი ფიქროს, რომ რამე ვიღაცამ რამე მოგვართვა ჩვენ არაზროს. არცეთ ბიზნესში. Da, ეხლა როცა პოლიტიკაში ვარ. არ მინდა მე ვიყო ისე ჩემ მეგობრებთან ერთად დამარცხებული ქვეყნის ყველა სფეროში დამარცხებული ქვეყნის თანამონაწილე. ეს პროტესტი მაქვს. ჩემთვის, ჩემი შვილებისთვის, თქვენი შვილებისთვის და რაც ყველაზე მთავარია, ხედავ როგორ გამოვასწორო ეს ყველაფერი. ხედავ როგორ შეიძლება დავეციოთ მართლა ძველი ლოზუნგი მახსენდება და გადავასწროთ ისეთ ქვეყნებს, რომელიც არაფრით ჩვენზე უკეთესები არ არიან. Არც ხალხის ინტელექტუალური შესაძლებლობით, არც გულანთებულობით, არც სტუმართმასპინძლობით და არც ინოვაციით და შემოქმედებითი ხარისხით. ჩვენთან მოხვდა ეს ყველაფერი. Sad არის შემოქმედებითი ინტელიგენცია. Მე მახსოვს ძველად შეიკრიბებოდა 20 სერიოზული სახე და საზოგადოება უსმენდა მათ. Sad არის ეს ხალხი? Სამწუხაროდ ზოგი მოისყიდეს, ზოგი ეკონომიკურ საკმაოდ სერიოზულ პრობლემებშია. Სახელმწიფო მათ არ ეხმარება. Რატო უნდა უყუროთ ჩვენ სხვა ქვეყნის სერიალებს? ქართულ სახელმწიფოში თუ გვინდა რომ ჩვენი შვილი გაიზარდონ და ჩვენი შვილები გაიზარდონ პატრიოტებად, რატო უნდა უყურო მე სხვა ქვეყნების სერიალებს და სხვა მეფეების ცხოვრებას? მილიარდიან ბიუჯეტში, ნუ თუ ვერ გამოინახა ისეთი თანხა, რომ თქვენ ტელევიზიას, სხვა ტელევიზიას ქართული სერიალები და იქნას დაკვეთილი ისტორიულ ჩვენ გმირებზე. ხო სხვა მაგალითი მოვიყვანე, მაგრამ ჩემთვის უმნიშვნელოვანესი მაგალითია ეს. Bana mı konuşuyorsunuz? Çerçeve politik uri seriale bir am kuyganış işte size interes olur mu diye bolat arvici magali tat kual tor tepe sadece muhte ve amis tuzar sali ya mardi. Ay soret es aks daru armi dis imi to mari çön axal gaz ders imi to muçirat koyulas tuali tasluzi am kuyganıda da es tragediya imi to ro nakat rakte ba koyulas kargi martua oligarki israri rotsa halki ari gahata kebuli და შენ რაც გინდა იმას აკეთებ. ერთ კარტოფილად შენ შეგიძლია ძალაუფლება ერთი მეშოკი კარტოფილით, ტომარა კარტოფილით გაიხანგძლიო ძალაუფლება. ყაზახეთის მაგალითი, ნახეთ რა კარგი მაგალითია. ელიტა რომელიც არის განვიდრებული და უცბად აღმოჩნდა ესეთი მდიდარი ქვეყანა ინსტიტუციების გარეშე. გესმით? ინსტიტუციების გარეშე, დემოკრატიული ინსტიტუციების გარეშე, ქვეყნის პოლიტიკური ლიდერების გარეშე, სხვა შორის ოკუპაცია. ქვეყნის დაცვა ვერ მოახერხეს, გესმით? და რუსეთს მიმართეს, რომ შემოდიო, რუსეთი შევიდა იქ მუდმივად და მე არ მინდა ეს სცენარი დავინახო საქართველოში. არ მინდა და აქეთკენ მიდი, რა თქმა უნდა, როცა ანაკლიას აჩერებ, როცა გზა არ გაგყავს აფხაზეთის მიმართულებით 18 კილომეტრი ინგირიდან ანაკლიამდე და 9 მილიარდს ნასესხე ფულით რუსეთისკენ ავტოსტრადას აშენებ. Politika Honda, ეს არის პოლიტიკა, სხვა რა არის? პრიორიტეტების გამოყოფა, ხო? Სად გინდა იყო? ხვალინდელ დღეს რა ქვეყანა გინდა რო იყო? Რა სპირდები სახელმწიფოს? დღეს მოვისმენთ თუ გუშინ თურმე ეკონომიკა ყვავის და ეხლა იწება სამუშაო ადგილების შექმნა. მე მინდა მივიმართო პრემიერ-მინისტრო, წარმოდგენა არ აქვს რა ზელაპარაკობ. წარმოდგენა, პირდაპირ მინდა გითხრათ. არ იცი ეს თემა. არ იცი როგორ იქნება სამუშაო ადგილები. Და ამ ხალხის დაბოლებას თავი დაანებეთ, იმიტომ რომ დაიღალა ეს ხალხი და გამოვიდეს ის ხალხი, ვისაც შეუქმნია სამუშაო ადგილები და ხმა ამოიღოს, რომ ეს მოტყუებაში და ამ ტყუილში ვერ განვითარდება ეს ქვეყანა და რომდენდე უნდა ეს საკენკი, რომდენდე უნდა უყაროთ ამ ხალხს. Მანამდე ალბათ ვიდრე ხალხი აკენკავს, მაგრამ აი მაგაში ასახე, მაგით დაიწყე, სანამ ხალხი არ გამოფხიზლდება და არ იტყვის ერთფეროვნებაზე უარს, ერთფეროვნებაზე უარს და ბატონყმობაზე და კერპთაყვანისმცემლობაზე, სანამ არ იტყვის უარს, მანამდე ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება.